ბატონო, ესეთი გულის სამაჩუყებელი, ასე მომზადებული გამომცემლობის მეშვეურები ყავდა ამ ყველაფერს, რომ მოეწყოთ ასეთი კარგი საღამო. და მე ბატოშორის მიხარია, რომ აი ეს ფილმი, რომელიც გაუშვეს რაღაცნაირად ანაზღაურა ჩემი, იცი, მორიდება და გზალვა ხალხისადმი, რომელიც შეწუხდა და მოვიდა აქ. ხა ციგნის შესახებ. ავარი გამთამაშებელი. ბესიკ ხარანაული სახელი ციგნის, სანამ ბატონი ბესიკი წაიკითხავდეს ამ ციგნიდან. ერთი ორ ფრაგმენტს ბატონ ვახტანგ ჯავახაძის ხო ორი სიტყვით ისაუბროს ამ ციგნის შესახებ. ირჩევნია რომელიმე წერილზე უარყოფითი წერილი დავწერე, ვიდრე რომელიმე წერილი შევაკეთო. როდესაც მაგებით რეცენზია დავწერდა წერილი რომელიმე წერილზე, მაშინ წერილობის უმრავლესობა უკმაყოფილოა ჩემი საქციელი. ჩვენმა წერილობა ეთქობა რაღაც სერიალები გამოიწყო ჩემი და ბესიკის წინააღმდეგ და შემდეგ დროებში ველოდები კიდევ რაღაც ამის გაწი დაიბეჭდა. ისეთ რა იყო, აი რასაც მე გულისხმობ, ესეთი სიყვარული, იშვიათი იყო. ეს ციგნი ძალიან მრავალპლანიანია. თავარ განთამაშებლის ძებნა დავიწყე მე. ციგნი მქონდა ამისთვის, რომ იქნება თავარ განთამაშებელი ვიპოვო. ხო, ასეთი ილუზიის უფლება აქვს წერას, როცა წერს. მაგრამ ბოლოს ციგნი თავდება წარღვნი. იმიტომ რომ წარღვნამდელი პოეტის შემოქმედებას აღმოვაჩენ. წარმოიდგინე. ეს ძალიან კარგი ინტრიგა.